მოგესალმებით BMG TV-ს ეთერში ქალების ნარატივის დროა. ველიც სტუმრებს ნახოთ გადაცემის ანონსი რამდენიმე წუთში კი პირდაპირ ეთერში ბრუნდებით. საქმიანი კვირის და ხუთშაბათ დღის დასაწყის ქალების ნარატივით ვაგრძელებთ და BMG-ს გამორჩეულ ტელეპროექტში 18 აპრილს 11 საათზე და 30 წუთზე მასპინძლობთ თამარ შარაშენიძეს და ნინო ციკლაურს. საქართველოს ესთეტიკის ფედერაცია გახდა ჯანდაცვის და პერსონალური მომსახურების დუოს წევრი. ფედერაცია ორი მიმართულებით მუშაობს: სამედიცინო და არასამედიცინო. არასამედიცინო მიმართულებას ეკუთვნის სილამაზის სალონები და ცენტრები და სამედიცინო მიმართულება ეს არის ესთეტიკური მედიცინა. ორივე მიმართულებით მოსალოდნელია გარკვეული ცვლილებები რეგულაციებისა და სტანდარტების კუთხით. რა სახის ცვლილებები იქნება დარგში? ამაზე ქალების ნარატივში საქართველოს ესთეტიკის ფედერაციის პრეზიდენტი თამარ შარაშენიძე ისაუბრებს. ახალი ქვეყნების გაცნობა, საინტერესო ადგილების აღმოჩენა, სხვადასხვა კულტურის ხალხთან ურთიერთობა. ეს სწორედ ისაა, რასაც GoTour-ი მე-11 წელია ქართულ მომხმარებლებს თავაზობს. კომპანიის უპირატესობა კლიენტების მიმართ განსაკუთრებული ინდივიდუალური მიდგომა და მთლიანად მასზე ორიენტაცია, რაც ინდივიდუალურ თუ ჯგუფურ ტურებს მეტად დასამახსოვრებელს ხდის. რომელ მიმართულებებზეა 2024 წელს ყველაზე დიდი მოთხოვნა, ამას ქალების ნარატივში GoTour-ის დამფუძნებელი ნინო ციკლაური ეტყვის. სიახლეებით ქალი მეწარმეების შესახებ და მათი საქმიანი ისტორიებით. ყოველ სამუშაო დღეს, ზუსტად 11 საათზე და 30 წუთზე BMG-ს პირდაპირ ეთერში ტელეგადაცემა, რომელიც არ უნდა გამოგრჩეთ. ქალების ნარატივი. საქართველოში ესთეტიკური სექტორი წლიდან წლამდე იზრდება. ბიზნესის განვითარების ეს ტემპი ახალ საჭიროებებს აჭერს. მათ შორის რეგულაციების კუთხით, საქართველოში წლებია ესთეტიკის ფედერაცია ფუნქციონირებს, რომელიც ორი მიმართულებით მუშაობს. ესენია სამედიცინო და არასამედიცინო მიმართულება. ფედერაცია ჯანდაცვის სამინისტროსთან ესთეტიკური მედიცინის რეგულაციების განხილვის პროცესში აქტიურად არის ჩართული. რა სიახლეები აქვს ფედერაციას და რა არის ის საჭიროებები, რაც სექტორში დგას, თემაზე საუბარს საქართველოს ესთეტიკის ფედერაციის პრეზიდენტთან ვაგრძელებთ. მოგესალმებით თამარ, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. უპირველესად სანამ დარგში არსებულ ესე ვთქვათ საჭიროებებზე, გამოწვევებზე ვისაუბრებთ, მინდა შევეხოთ ფედერაციის ესე ვთქვათ ბოლოს სიახლეს, დუოს წევრი გახდა. აი ამაზე ვისაუბროთ, რას ნიშნავს ეს სიახლე და რას გულისხმობს ესე ვთქვათ წევრის სტატუსი ამ გაერთიანებაში. კი ბატონო, ჯერ პირველ რიგში მინდა მივულოცო სულია სილამაზის სფეროს, რომ ბოლოს და ბოლოს მოხდა ეს ღირსშესანიშნავი ფაქტი ჩვენი წევრობა დუოში და რას ნიშნავს ეს დუო. დუო გახლავთ დარგობრივი უნარების ორგანიზაციების ერთობა, ძალიან ძლიერი ერთობა. ჩვენ ვართ ჯანდაცვისა და პერსონალური მომსახურებების დუოს წევრი, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიქმნა ძალიან ძლავრი სტრუქტურა, რომელშიც არამხოლოდ ჩვენ, არამედ 7 მიმართულება არის გაწევრიანებული და შექმნილი არის დირექტორთა საბჭო, მართველის საბჭო, რომლის წევრიც მე გახლავართ და ჩვენ ვსჯელობთ სხვადასხვა მიმართულებით ყველაზე აქტუალურ საჭირო საკითხებზე და არა მარტო ვსჯელობთ, არამედ მათი გადაჭრის გზებზეც მუშაობთ. და ეს ორი წელიწადი აქტიური პიარის პერიოდში არ ვიყავით, იმიტომ აქტიურად ვაკეთებდით საქმეს. დუოს წევრობა მოითხოვდა ძალიან ბევრი ბიუროკრატიული საკითხის შესრულებას. იყო ჩამოსული ბრიტანეთის ასოციაციის, იგივე მსგავსი ფედერაციების ხელმძღვანელები, რომლებმაც ჩვენ ჩაგვიტარეს ტრენინგები და შესაბამისად ამის შემდეგ უკვე დაიწყო დუოს სტრუქტურაზე მუშაობა. დუოს სტრუქტურა მოიცავს იმას, რომ გარკვეული ვალდებულებები და ფუნქციები ავიღეთ ჩვენ თავზე, ანუ სახელმწიფო პოლიტიკა გახლავთ ის, რომ უკვე ბიზნესის დარგობრივი უნარების ასოციაციებს გადაეცეს ძალიან ბევრი ფუნქცია მოვალეობები, რაც ჩვენი კუთხით აისახება იმაში, რომ პირველი განათლების მიმართულება იქნება ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო სტრატეგიული მიმართულება, რომელიც რადგანაც ყველაფერი განათლებაზე დგას და აი აქ უკვე ჩვენ ძალიან ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯი გვაქვს, რადგანაც შეიქმნა და დაიწერა 2023 წლის შემოდგომაზე უკვე არასამედიცინო კოსმეტოლოგიის სტანდარტი, რომელიც ამის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ ჩემს კოლეგას ნინო გაფრინდაშვილს და მართლაც ღამეები ვათენეთ, რომ
ეს სტანდარტი ყოფილიყო ისეთი, როგორიც შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს, რომელიც არის ბაზრის მოთხოვნა, როგორი სპეციალისტი გვინდა რომ იყოს ბაზარზე, ხო? და სწორედ აი ამ ყოველფრის გათვალისწინებით გაიწერა ეს სტანდარტი და ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან საინტერესო და კარგი სტანდარტი არის. გარდა ამისა, ასევე მიმდინარეობს მუშაობა და უკვე ბოლო აკორდები ჟღერდება თმის, ბრჩხილისა და მაკიაჟის მიმართულებით ახალი სტანდარტები იქმნება აქაც. ძველი არსებობს, გადაიხედა ძველი და უკვე ახალი ჩამოყალიბების პროცესში ვარ და აქაც უკვე გადაიხედა ბიზნესი, გადაიხედა თანამედროვეობა, გადაიხედა სხვადასხვა ის პრობლემა თუ ხარვეზი, რაც წინა სტანდარტებს ჰქონდა და შესაბამისობაში მოვიდა ეს მიმართულებებიც. ეს რაც შეეხებოდა განათლების მიმართულებას და რაც შეეხება ასევე სხვა მიმართულებებს, რომელიც ფუნქცია მოვალეობებიც აქვს დუოს, ეს გახლავთ სტანდარტები და რეგულაციები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ნებისმიერი ბაზრისთვის და მე მინდა თქვა, რომ რეგულაცია არ ნიშნავს აკრძალვას, ხო? რეგულაცია ნიშნავს მოწესრიგებას, ამდენ ყველა დარგი ითხოვს მოწესრიგებას და უკვე რაც გვაქვს დღეს სინამდვილეში, ალბათ ყველამ ძალიან კარგად ვიცით და ამდენი საჩივარი, ამდენი უკმაყოფილო მომხმარებელი, ეს ყველაფერი სწორედ აქედან გამომდინარეობს, რომ არ არსებობს სწორი რეგულაცია და სტანდარტი, სწორი კერძო საერთოდ არ არსებობს. დავიწყოთ სილამაზის სალონებით, ხო? რა თქმა უნდა, აქ ძირითადად ჰიგიენისა და სტერილიზაციის ნორმები გარკვეულწილად დარეგულირდა, ნუ ჩვენი აქტიური ჩართულობით, რა თქმა უნდა, 2015 წლიდან უკვე ამ საკითხებზე დაიწყო, კანონი მიიღო და შემდეგ უკვე მისი განხორციელების ეტაპები გავიარეთ და მგონი უკვე გვეშველა და იმედი მაქვს, რომ ნაკლები არის უკვე სილამაზის ცენტრი, რომელშიც სწორად არ ტარდება აი ეს მანიპულაციები, მაგრამ თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს ეს სილამაზის ცენტრი, რა სერვისიდან გამომდინარე, ამისი სტანდარტი არ გაგვაჩნია. ანუ ლიცენზირება არაფერი არ გაგვაჩნია. ფედერაციაში ძალიან ბევრი სალონი მოგმართავს, რომელიც უკვე არსებობს, რომელსაც უკვე ვთქვათ, ვიღაცას უნდა ახალი ობიექტის გახსნა ჩამოყალიბება და უნდა რომ სწორად წარმართოს, ხო, ბიზნესი. რა დავიცვათ, რას დავექვემდებაროთ? არაფერი არ არსებობს. ანუ ყველა შეუძლია ყოველგვარი სტანდარტების გარეშე გახსნას, ამიტომაც არის ყველა ფეხის ნაბიჯზე გარკვეული სტანდარტების არარსებობის გამო გახსნილი ისეთი, როგორიც მათ სურს და არა ისეთი, როგორიც საჭირო. გარდა ამისა, რაც შეეხება ახლა სამედიცინო ნაწილს, თქვენ მოგეხსენებათ, რომ სილამაზის ცენტრები არსებობს და სალონები არსებობს და აი ეს თვითონ დეფინიცია ამ ყოლაფრის არის ძალიან აღრეული, იმიტომ რომ აი ეს სამედიცინო მანიპულაციები ხორციელდება ჩვეულებრივ სილამაზის ცენტრებში, რომელიც რეალურად არ არის სწორი. მარტო ეს პრობლემა რო იყოს, რა გვიჭირს? ამიტომაც სამედიცინო ნაწილი ცალკე გვაქვს მიმართულებად გამოყოფილი და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს, ანუ ოთხი მიმართულება, ეს არის თმა, ფრჩხილი, მაკიაჟი და კოსმეტოლოგია და კოსმეტოლოგიის ნაწილში არის გამოყოფილი კიდევ სამედიცინო და არასამედიცინო ნაწილი. ყოველას ყავს აბსოლუტურად ყოველ მიმართულებას საინიციატივო ჯგუფები არის შექმნილი, რომლებიც იკრიბებიან და მუშაობენ სხვა თავიანთი მიმართულებით, რაც კი საჭირო არის და რაც შეეხება სამედიცინო ნაწილს, თქვენ როგორც აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში, აქ ძალიან ორი წელია უკვე აქტიურად მიმდინარეობს ჯანდაცვის სამინისტროსთან მუშაობა და ამ ორი წლის განმავლობაში საინიციატივო ჯგუფი და ეს ბორდი, რომელიც შეკრებილი არის ჩვენს ქვეყანაში წამყვანი სპეციალისტებისაგან, რომელთა აზრი ძალიან მნიშვნელოვანი, გასათვალისწინებელი და კომპეტენტური არის, ამ ადამიანებმა ვიმსჯელეთ, დავჯექით, ჩამოვაყალიბეთ ჩვენი ხედვები, წარუდგინეთ სამინისტროს, მე უკუკავშირი მოხდა, მე ისევ შეხვედრა და მე მგონი საფინალო ეტაპზე გავდივარ. აი რა პერიოდში მოხდება უკვე დარგი სრულად დარეგულირება და ახლა უკვე სამედიცინო მიმართულებას გულისხმობ ესთეტიკურ მედიცინას? აი ის რაც ახლა აკლია ამ ბაზარს, რა არის, რას გამოყოფდით ყველაზე მეტად? თავარ სირთულეებს შორის რა და ეს არის რეგულაცია. თავარი სირთული არის რეგულაცია და შემდეგ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის განათლება. ანუ ნახეთ როგორი თემა არის, რატომღაც ბოლო 5 წლის განმავლობაში ძალიან დიდი მოთხოვნა წამოვიდა პროფესიის შეძენაზე ამ მიმართულებით. თუმცა პირველი რეგულაცია რატო ახსენე? ვის შეუძლია მსგავსი მანიპულაციის თუ პროცედურის განხორციელება, ჯერ ეს არ აქვს. და შემდეგ უკვე იმის და მიხედვით, რომ გვეცოდინება ვინ არის კომპეტენტური ამ ნაწილში და ვის შეიძლება ერქვას ექიმი ესთეტიკოსი, ამის შემდეგ უკვე შესაძლო არის, რომ მოხდეს სტანდარტის შექმნა
თუ რა სტანდარტით უნდა ისწავლოს იმ ადამიანმა და განვითარდეს. Ну, არის ჯერჯერობით რამდენიმე თვიანი მომზადების ცენტრები, აკადემიები, ну, სხვა გზა არ აქვს, იმიტომ რომ არ არსებობს არც ერთი და არც მეორე, რაც მოგახსენეთ და აი ეს, რა თქმა უნდა, საკმარისი არ არის იმისთვის, რომ ნემსიხელში აიღო და გარკვეული პროცედურები ატარო. Амас ძალიან ბევრი სწავლა ჭირდება. Авис, пирадат მე медицина 12 წელი ვისწავლე და შემდეგ კიდე ვსწავლობდა, ვსწავლობდა, დღემდე ვსწავლობდა, ვსწავლობდა, ვითარდები და ეს არასოდეს არ წყდება, იმიტომ რომ ეს არის ექიმობა არის გარკვეული, ხო, პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და ექიმობა ამბობენ, რომ არ არის მხოლოდ პროფესია, ეს არის მოწოდებაო და ჩვენ აუცილებლად ძალიან ბევრი უნდა ვიფიქროთ ჩვენს პაციენტებზე, ვიდრე რაიმე გადაწყვეტილებას მივიღებთ. Რა საფრთხეებს აჩენს ეს დაურეგულირებელი ბიზნესი? Რა არის ბოლო დროს თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან გახშირდა უკმაყოფილო მომხმარებლების მიერ მიმართვა, რომ მათ ისინი გახდნენ მსხვერპლი არასწორად, არაპროფესიონალურად ჩატარებული პროცედურების? Რა საფრთხეებს აჩენს ეს? Და ძალიან იზრდება მოთხოვნა, ამაზეც მინდა გავამახვილოთ ყურადღება. Თუ არის ბაზარზე შესამჩნევი ტენდენცია მოთხოვნის ზრდის სხვადასხვა ესთეტიკურ პროცედურებზე? ბოლო კითხვიდან დავიწყებ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ინტერესი იზრდება არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში ასია და რამდენიმე წლის წინ, როდესაც კონგრესებს თქვათ, ესწრებოდა 1000 ადამიანი, ახლა ესწრება 10000 ადამიანი, ხო? ამიტომ მთელ მსოფლიოში არის გაზრდილი. ეს გამოიწვია თვითონ მომხმარებლის გაზრდილმა მოთხოვნამ იმაზე, რომ უნდა უფრო ახალგაზრდად გამოიყურებოდნენ, ხო? Და უფრო თქვა, აქ კიდე ორი მიმართულება, ერთი anti-age მიმართულება, მეორე beautification-ის, როდესაც ახალგაზრდა გოგონებს უნდათ რომ გარკვეული კორექცია მოახდინონ თავიანთ გარეგნობაში. ამიტომ ამის მსურველები უკვე ძალიან ბევრია მსოფლიო ბაზარზე და მათ შორის ჩვენთანაც. როდესაც გაჩნდა მოთხოვნა მომხმარებლის მხრიდან, გაჩნდა მიწოდების მოთხოვნაც, ხო? შესაბამისად, ანუ გაიზარდა ადამიანების რიცხვი, რომელსაც უნდა რომ ამ პროფესიაში იყვნენ აქტიური ჩართულები და ეს მისასალმებელია და ძალიან კარგია. საერთოდ რისკებისგან და გართულებებისგან არც ერთი ექიმი არ არის არასოდეს დაცული. და ეს ყოველთვის ხდება და ბუნებრივია თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ ყველა შეიძლება ეს დაემართოს. მაგრამ რა არის იცით მნიშვნელოვანი? პირველი ეს, რომ შეფასდეს სწორად პაციენტი და მეორე გართულებას სწორად მოუაროთ. ხო, აი ამისი ცოდნა და ეს ითხოვს ძალიან დიდ კვალიფიკაციას. და აი ამის აქედან უკვე გადავდივართ ზუსტად ვუბრუნდებით ისე ვისაკითხს, თუ ვინ უნდა აკეთოს რა კვალიფიკაციამ და როგორ უნდა მოხდეს ამისი დარეგულირება. კი ბატონო, ერთ შეხედვით მომხმარებელი თითქოს დაუცველი რჩება, იმიტომ რომ ძალიან რთულია არაპროფესიონალური თვალით განსაზღვრო რომელ ცენტრს და რომელ, ასე ვთქვათ, სპეციალისტს ენდო. ეს როგორ უნდა მოხდეს? თქვენ რა რჩევები გაქვთ მომხმარებლისთვის, რომელიც მომხმარებლისთვის? სხვა შორის ძალიან კარგი შეკითხვა. ყოველთვის ჟურნალისტებს ვთხოვ ხოლმე, რომ მომხმარებლის ცნობიერება ავამახლოთ. ეს იქნება ნებისმიერი სილამაზის მომსახურება, არა მხოლოდ ეს ესთეტიკური სამედიცინო მიმართულებით, არამედ თმა, აფრჩხილი, მაკიაჟი. როდესაც შედიან ნებისმიერ ცენტრში, მათ შეუძლიათ პირველ რიგში შეამოწმონ სტერილიზაციისა და ჰიგიენის ნორმები. მათ ამით უფლება აქვთ და ეს არ არის სირცხვილი. იკეთებ მანიკიურს, დათვალიერე რა გარემოში ხდება აი ამ მანიკურის გაკეთება. აქვს თუ არა მათ სასტერილიზაციო კუთხე ან ოთახი? ეს ყველაფერი კანონით არის გაწერილი და რადგანაც კანონი გვაქვს, მოთხოვნა შეგვიძლია ამისი, ხო, შესაბამისად. გარდა ამისა, თმაზე გადავიდეთ, ხო, იქ რაღაცა თმით, სხვისი თმით გაძეძგილი სავარცხნით ელემენტარულად არ უნდა დაგვარცხნონ, ხო? როდესაც თქვათ მემსახურებიან, ნებისმიერ დეტალს ვაქცევ ყურადღებას, ხო? იქ რო დაუარდათ სავარცხელი, აბა როგორ მოიქცნენ? აი ეს ესე ჩემ თმაზე დაუსვეს თუ თქვათ, გადადეს და გარეცხეს და მე უკვე სხვა მომხმარებლისთვის ან ჩემზეც ისე იგივე გამოიყენეს. და რა შეიძლება სამედიცინო ნაწილს, აქ კიდევ უფრო დაკვირვებაა საჭირო. პირველ რიგში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის გამოიკითხოთ მისი განათლება, ხო? არსებობენ მომხმარებლები, რომელიც საერთოდ არ კითხულობენ ეს ადამიანი საიდან მოვიდა, რა განათლება აქვს, რა ბექგრაუნდია
ასე ვთქვათ, აქვს, ხო? ეს გარკვეულწილად დაცულობას ნამდვილად აძლევს მომხმარებელს, რომ იგი დარწმუნდეს და ენდოს. ჩვენთან ნდობა ძალიან მნიშვნელოვანია და როგორ უნდა გენდოს, თუ გარკვეული ინფორმაცია მას არ ექნება. მარტო ის, რომ ტუჩი ჩემს მეზობელს თუ მეგობარს კარგად გაუკეთა, არ არის ჩემთვის ინდიკატორი, რომ ეს ადამიანი სანდო იყოს. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ, რომ აი ეს პარამეტრები შეაფასოს მომხმარებელმა. კი ბატონო. რადგან ჯანდაცვის სამინისტროს ან ეს სამუშაო პროცესი ვახსენეთ, თქვით რომ თითქმის უკვე ბოლოშია ეს პროცესი გასული, დაახლოებით როდის უნდა ველოდოთ თქვენი შეფასები, თქვენ რა პროგნოზებს აკეთებთ, როდის დარეგულირდება დარგი ბოლომდე? ჩვენი შეფასება რო ყოფილიყო, უკვე დარეგულირებული უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია უკვე ამაზე მიმდინარეობს მსჯელობაც და მუშაობაც. იქ არის გარკვეული საკითხები, რომელსაც ფედერაცია არ ეთანხმება და რეგულაციის მიღება არ ნიშნავს, რომ მხოლოდ მივიღოთ რეგულაცია. ხო, ეს რეგულაცია უნდა იყოს სწორი და სამართლიანი და ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ ბაზარზე მომუშავე ჩვენს კოლეგებს, დარწმუნებული ვართ ბევრი მათგანის კვალიფიკაციაში და ვთქვათ, ის რეგულაცია მათ ცუდად არ უნდა შეეხოთ. იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამ რეგულაციის პირობებში, რომლის მიღებაც ვთქვათ, შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, იყოს მათთვის რელევანტური, მაგრამ ისეთი პროფესიონალიზმით არ ხასიათდებოდეს, რომელიც ჩვენი კოლეგები არიან, რომლებსაც შეიძლება რეგულაციამ პირიქით გზა გადაუკეტოს. ამიტომაც ჩვენ გვინდა იყოს რეგულაციები სწორი და სამართლიანი. და ამაზე მიდის მოკლედ აი ეს ჯაბასიც, დებატებიც, სამუშაო შეხვედრებიც და ვნახოთ საბოლოო ჯამში რა იქნება. თუმცა როგორც ჯანდაცვის სამინისტროდან გვეუბნებიან, მათ სამუშაოც ძალიან ბევრი აქვთ მოგეხსენებათ, ბევრი მიმართულებით მიდის ჯანდაცვის სფეროს დარეგულირება და მართლა უამრავი საქმე აქვთ და ამიტომაც ჩვენზე ბევრი რამე არ არის დამოკიდებული და ეს ბიუროკრატიულ თემებს მიყვებით. მაგრამ როგორც ისინი გვეუბნებიან, ძალიან მალე უნდა მოხდეს ეს ყველაფერი და ვნახოთ, ჩვენ მზად ვართ ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ დროს, რომ აი ჩვენი ბორდის, ასე ვთქვათ, რომელიც არსებობს ამ მიმართულებით, კომპეტენტური მოსაზრებები მივიდეთ და დავაფიქსიროთ. კი ბატონო. სალონური მომსახურების მიმართულებაზე მინდა კიდევ უფრო ცვლად ვისაუბროთ. რა ხდება ახლა ბაზარზე, რა ტენდენციებია მოთხოვნაზე? თან ხვდებით, რომ გაიზარდა ფასების ნაწილზეც, მინდა გავმახვილოთ ყურადღება. ამდენად ზარდია ღირებულება? პანდემიის პერიოდში ძალიან დაზარალდა ეს სექტორი, როგორც სხვა ბევრი ბიზნესი, თუმცა პანდემიის შემდგომ საგრძნობლად იყო ფასების ზრდა, ამაზეც ალბათ თან ხვდებით. სხვათაშორის აი ჩვენ რო თავიდან ფედერაციის მუშაობის პრინციპებზე გქონდა საუბარი, ჩვენ წლების განმავლობაში და თქვენს ეთერშიც არაერთხელ ყოფილა ამაზე საუბარი, გარკვეულწილად ძალიან დიდი როლი გვაქვს შესრულებული პანდემიის პერიოდში, აი ამ COVID რეგულაციებთან მიმართებაში, რომ არ დაზარალებულიყო აი ეს სექტორი კიდევ იმაზე მეტად, რაც დაზარალდა. და მოвахერხეთ და ეს ძალიან დიდი გამარჯვება იყო იმ პერიოდში. რა თქმა უნდა, ფასები მზარდი არის, ნებისმიერ სფეროში, გაიხედეთ, ელემენტარულად სურსათი და დაწყებული ყოლა ფრით დამთავრებული. ალბათ თქვენ უკეთესად გეკნებათ ეს მონაცემები სხვადასხვა სფეროში რამდენი პროცენტით იმატა ფასებმა. ჩვენ სექტორში სხვათაშორის პანდემიის შემდეგ რო ოდნავი ზრდა მოხდა ფასების, იმის შემდეგ რაღაცა კატასტროფული მატება არ ყოფილა. თუმცა ამით რა თქმა უნდა ბიზნესი ზარალდება გარკვეულწილად, იმიტომ რომ მომხმარებელთან მიმართებაში უჭირთ ფასების მომატება, არადა მათთვისაც ყველაფერი გაძვირებულია, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრ ნიუანსია საუბარი, რომლის შეძენაც უწევს ბიზნესს. მათ შორის იმპორტზე დამოკიდებულებაც, რა თქმა უნდა. გაგვიძვირდა ნებისმიერი პროდუქტი, რომლის გარკვეულწილად მოხდა ფასნამატის მომატება, იგივე ლოგისტიკიდან გამომდინარე, იგივე თვითონ პროდუქტის თვითღირებულებიდან გამომდინარე. Ну, აქ ძალიან ბევრი ნიუანსია, მაგრამ ძალიან გვიჭირს, რომ გავზარდოთ ფასები მომხმარებელთან მიმართებაში. ალბათ, თუ გადავხედავთ მთელი COVID-ის შემდგომ სტატისტიკას, 20%-ზე მეტი, ჰა, ზოგიერთ ობიექტზე გააჩნია ობიექტსაც 30%-ზე მეტი ფასნამატი ჩვენთან არ ყოფილა სალონებს თუ გულ. კი ბატონო. სალონური მომსახურების კუთხით რა პროგნოზები შეგვიძლია ფასის ნაწილში გავაკეთოთ, მათ შორის ამ რეგულაციების ამოქმედების შემდგომ მოუწევს ბიზნესს მეტი ხარჯი გაიღოს? არა, არ იქნება ეს, ასე რომ სტანდარტებს შეუსაბამოს. არა, არა, პირიქით ბიზნესი უფრო წელში გამართება. ანუ ჩვენი
ამოცანა და მიზანი ის არის რომ ბიზნეს გავუმარტივოთ ცხოვრება და არსებობა. რომ მათ ქონდეთ საკმაოდ კონკურენტუნარიანი გარემო და ვთქვათ იგივე რომელიც არის ფიზიკურ პირებთან მიმართებაში, სახლში მომუშავე ადამიანები, სახლებში მოსიარული ადამიანები, რომლებსაც საკმაოდ ისეთი ფასები აქვს ბიზნესთან შედარებით, რადგანაც მათ არ აქვთ ბევრი ხარჯი, შესაბამისად მათ შეუძლიათ ნაკლები ფასი დაადონ თავიანთ მომსახურებას. თუმცა მე მიმართავ მომხმარებელს, რომ კარგად დაფიქრდნენ, ვიდრე აი ამ ასეთი ტიპის სერვის მიმართ აი ბინაზე მომსახურებას გულისხმობ, იმიტომ რომ ბინაზე მომსახურება არსებობს. Oops. მაგრამ ესეც დარეგულირებული უნდა იყოს. რომ ჩვენ პირველ რიგში უსაფრთხო აქ რა რეგულაციებია საჭირო ბინაზე. იცით რა, ჩვენ გავწერეთ ხოთაშორის COVID რეგულაციებზე მუშაობის შემდეგ, სწორედ ეს საკითხი წამოვიდა პირველ რიგში, რადგანაც მაშინ შავი ბაზარი ძალიან გაიზარდა და სახლებში ხალხმა დაიწყო სიარული, იმიტომ რომ მოსაწესრიგებლები იყვნენ ელემენტარულად უკვე გადარეულები დადიოდნენ ყველა მიმართულებით. და მაშინ ჩვენ შევთავაზეთ შესაბამის უწყებებს ჩვენი ხედვა ამ ბინაზე მომსახურების რეგულაციებთან დაკავშირებით. თუმცა ჯერჯერობით არანაირი ძურა ამ მიმართულებით არ არის, მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, რომ ის რეგულაციები, რომელსაც ახლა ჩვენ მუშაობთ და სტანდარტები, რომელიც გვინდა რომ დაინერგოს, აი ამ მიმართულებასაც მოაწესრიგებს. ებატო. რაც შეეხება უკვე ესთეტიკურ მედიცინას, აქაც მაინტერესებს ფასების ნაწილი. აქ რამდენად მზარდი ტენდენცია და რამდენად შეიძლება პროგნოზების გაკეთება უკვე სამომავლოდ ფასების ნაწილი. იცით რა არის? აქ საკმაოდ სტაბილური არის ფასები, მაგრამ თუ თქვათ რეგულაციები შეეხო კიდე უკვე პროდუქციის მოწოდებებს, რაც მოსალოდნელია და წესით დარიგით უნდა მოხდეს, იმიტომ რომ შემოსული პროდუქციაც უნდა დარეგულირდეს. აქ სრული განუკითხაობა, ვისაც რა უნდა ის შემოაქვს და იმდენი შემოაქვს, შესაბამისად ალბათ ეს საკითხიც დარეგულირდება. აი თუ თქვათ პროდუქციის ფასმა არის მატა, ჩვენი ფასი არ მოიმატებს მომსახურების და ეს უკვე ამაზე არის დამოკიდებული. ასევე დამოკიდებული არის იმაზე, რომ ნახეთ მოთხოვნა, რომელიც უკვე არის პროექტში ჩაშვებული, რომ იყოს გარდა იმისა, რომ თქვათ სპეციალისტის რეგულაცია მოხდეს, ასევე კლინიკის რეგულაციის მოთხოვნაც არის, რომელიც საკმაოდ ბევრ ნიუანსს მოიცავს, რაც უნდა გაითვალისწინოს კლინიკამ. იგივე მაგალითად, როდესაც სილამაზის ცენტრში არ უნდა იყოს კაბინეტი, რომელსაც თქვათ ცალკე შესასვლელი არ აქვს, ხო? აი რაღაცა გარკვეული ნიუანსები არის, რომელიც გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ებული ალბათ, ხო, ამ მიმართულებით. ამიტომაც ეს ერთჯერადი ხარჯი იქნება ბუნებრივია და მე უკვე გამართული და წესში გასწორებული იქნება, ვთქვათ, ნებისმიერი ობიექტი, მაგრამ არა მგონია რომ დიდად აისახოს ეს. თუმცა ეს ხარჯი აუცილებელია და უცბად უნდა თუნდაც იმისთვის რომ კი აუცილებლად რომ ჩვენს მომხმარებელს უსაფრთხო სერვისი შევთავაზოთ და ძალიან ხშირად ვიმეორებ ხოლმე სილამაზე მსხვერპლს მოითხოვსო, ძალიან ისეთი გავრცელებული ფრაზა არის, მაგრამ ეს ასეთ მსხვერპლზე წამსვლელი ალბათ არც ერთი მომთ ჩვენს ხო მომხმარებლები ვართ, ხო, გარკვეული მიმართულებით, ასე რომ არავის არ გსურს რომ ეს ჯანმრთელობის დაზიანების ხარჯზე იყოს. კი ბატონო, საუბრის ბოლოს მოკლედ მინდა შევაჯამოთ ფედერაციის გეგმები. რა გეგმები გაქვთ უკვე ეს წევრობა დუოს გულისხმობ ძალიან ვთქვათ დიდ ძალიან დიდი ნაბიჯია მართლა, იმიტომ რომ ეს არის ისეთი ძლიერი ორგანიზაცია, რომელიც საჭირო იყო ნამდვილად ქვეყნისთვის რომ შექმნილიყო და არა მხოლოდ ეს ჩვენი ჯანდაცვის და პერსონალური მომსახურების დუო გახლავთ, თორე ძალიან ბევრ სექტორში იქნება და შეიქმნა იგივე დუოები თავიანთი მიმართულებით და აი ასეთი სისტემა ძალიან გააძლიერებს ბიზნესს და მე თქვენ გითხარით რომ ჩვენს გვაქვს პლატფორმა დუო თვითონ განვითარების გეგმები, რომელშიც 7 მიმართულება არის უკვე გაწერილი, რაც მოიცავს იგივე განათლებას, რეგულაციას, ექსპერტების შექმნას სხვადასხვა მიმართულებით, ასევე აღიარების თემას, რომელიც უკვე ბაზარზე აღიარებული არსებული სპეციალისტები როგორ უნდა აღიარდეს. ძალიან ბევრი ფუნქცია მოვალეობები გვაქვს ჩვენს თავზე აღებული, რომელსაც იმედი მაქვს, რომ ძალიან წარმატებით გავარტყმევთ თავს. რა პერიოდიდან არის?
არის ფედერაცია დუოს წევრი ეს დუოს წევრი არის 2023 წლიდან თუმცა მანამდე 2022 წელს სამუშაო პერიოდი იყო და 2023 წელს უკვე ოფიციალურად დავრეგისტრირდით და დაგვერქვა ჯანდაცვისა და პერსონალური მომსახურების დუა თუმცა იცით რომ თვითონ ესთეტიკის ფედერაცია 2013 წლიდან ფუნქციონირებს ბაზარზე ძალიან დიდი მადლობა თამარ გადაცემაში სტუმრობისთვის და მადლობა საინტერესო ამბების გაზიარებისთვის მოვიკითხავთ უკვე ამ რეგულაციების ნაწილში როგორ შეცვლის ეს ბაზარს და რა შეხვდებით იქნება მოკლე პერიოდში გვექნება ჩვენც ვიმეტონ თავს კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისთვის მადლობა თამარ შარაშენიძე საქართველოს ესთეტიკის ფედერაციის პრეზიდენტი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემაში რეკლამის დროა რამდენიმე წუთში ნინო ციკლაური გოუტურის დამფუძნებელი შემოგვერთდება დაგვალოდით გადაცემის ამ ბლოკში ტურისტულ კომპანიაზე გიყვებით. საუბარია GoTour-ზე, რომელიც ქართულ და არა მარტო ქართულ მოგზაურებს უკვე 11 წელია ხარისხიან და რაც თავარია განვითარებასა და სიახლეებზე ორიენტირებულ სერვისებს სთავაზობს. GoTour-ით მომსახურებით უამრავმა ადამიანმა ისარგებლა, კომპანიამ შეძლო და ერთგული მომხმარებელი შემოიკრიბა. როგორია კომპანიის 11 წლიანი ისტორია? GoTour-ზე საუბარს მის დამფუძნებელთან ნინო ციკლაურთან ვაგრძელებთ. ნინო, მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. მადლობა მარიამ, პირიქით ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ და აი ამ სასიამოვნო თემებზე უნდა ვისაუბრეთ. დავიწყოთ სულ თავიდან, რა იყო 11 წლის წინ, როდის გაგიჩნდათ და როგორ გაგიჩნდათ GoTour-ის შექმნის იდეა და რატომ გადაწყვეტეთ ტურისტული მიმართულებით წასულიყავით? ხო, ისე სიამოვნებს ამ შეგრძნებების განახლება ყოველთვის 11 წლის უკან კი და თითქოს გუშინ იყო ეს ყველაფერი და უკვე ამდენი ხანი გავიდა მოგზაურობა მიწევდა რაღაცნაირად პატარაობიდან მაშინ არ იყო ჩემს ბავშვობაში ეს ღია საზღვრები და მეც ეკვიდან მქონდა ბედნიერება რომ ესე გავცდენოდი ამ პოსტსაბჭოთა კავშირის ფარგლებს ასე ვთქვათ და მენახა ის თუ რა კარგია ევროპაში თუნდაც ინფრასტრუქტურა განვითარება ამას რაღაცნაირად ბავშვობიდან ვუყურებდი და ძალიან მომწონდა. მე გერმანიაში ვცხოვრობდი რაღაც პერიოდი აქ უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ და გერმანიიდან ისე გამოვიდა რომ მოვიარე მაშინ მთელი ევროპა თუ არა ძირითადი ნაწილი იმდენი ვიმოგზაურე და მივხვდი რომ რაღაცა ძალიან ჩემია ეს ყველაფერი. მე დაუბრუნდი საქართველოში, აქ ისე ვარ იყო რაღაცა ვიზები, მთელი პროცედურები, ნუ ცოტა გეძარება, ამდენს მაინც ვერ ახერხებ. თან ცოტა ისეთი პერიოდი იყო რომ სამსახურის საშოვნელი ხელფასი დაბალი და გინდარგინა მაინც ვერ მოგზაურობდი ამდენს სულ რო ვიზა აგეღო. მე აქ მუშაობდი, თქვენი კოლეგა ვიყავი რამოდენიმე წელი, მაგრამ აი ეს მოგზაურობის თემა არ მტოვებდა ამდენი წლის განმავლობაში და აი ესე გამოვიდა რომ გავრისკე თავის დროზე სტაბილური ძალიან კარგი სამსახური დავტოვე და აი ესე გაურკვევლად გაურკვეველი მომავლის რაღაცა იმედად გავაკეთე ესე ჩემი ტურისტული კომპანია ყველანაირი გამოცდილების გარეშე. თუმცა მანამდე რა თქმა უნდა მოვემზადე იქ რაღაც ტრენინგები გავიარე, რაღაცნაირად რაც შეიძლებოდა ესე გარედან ჩაგეხე და თითქოს ჩავიხედე. მაგრამ აი ხარ ვფიქრობ ამ 11 წლის მერე რომ იმ ცოდნით და იმ თქვა რაღაც ტრენინგებით რაც მაშინ იყო აი ეს როგორ გავაკეთე მიკვირს ცოტა მიგაჩნია თუმცა გაამართლა ამ გამარტო 11 წლიანი ისტორიაც ამას მოწმობს კომპანიის თავიდან რა სიტუაცია იყო 11 წლის წინ ბაზარზე მოთხოვნის კუთხით რამდენად წამოვიდა ხალხის ხრიდან ტურებზე მოთხოვნა და საერთაშორისო მოგზაურობაზე მოთხოვნა და იმ სერვისებზე რასაც GoTour-ის თავაზობდა მომხმარებელს თავიდან ესე იგი ამ 11 წლიან პერიოდს რომ შევადაროთ ძალიან შეცვლილია ჩვენი მომხმარებლის ქცევებიც, მოთხოვნებიც და ისე მიხარი აი ჩემს თვალწინ თითქოს რაღაცნაირად ესე გავიზარდეთ აი ამ მოგზაურობის კუთხით და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სხვა კუთხითაც ესე წინსვლა გვექნება ყველაფერში ეს ტავიტა რაღაცნაირად ისეთი მოთხოვნები იყო მარტივი ტურები. ზაფხულში სულიყო მოთხოვნა თურქეთზე. ეს მოთხოვნა დღემდე ნარჩუნდება და ასე ვთქვათ ანალოგია არ აქვს. ყველა დიდი მოთხოვნა მაინც ამ თურქეთის საზღვაო კურორტებზეა შენარჩუნებული.
მაგრამ აი ვინაიდან მაშინ ჯერ კიდევ ვიზების პერიოდი იყო, მე რო ეს გავხსენი, ეს ტურისტული, აი რაღაცა ისეთი ქვეყნებზე იყო ძირთად მოთხოვნა, რომელთა საკონსულოებიც აქ იყო, თქვა და შედარებით მარტივად, აი ბუდაპეშტი там იყო იმ პერიოდში ძალიან მოთხოვნადი, ჩეხეთი, ну Италия ყოველთვის. Арчевани майнц шезгудули. Ки, майнц рагатнера шезгудули иго, там вигалал атлевнен, вилал вигалал аратлевнен да ну моклет иго эсети тлад арту исе сасиамовно моментები და აი ამ ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ რასაც დაემატა ვიზიარის შემოსვლაც ქუთაისში ევროპის ქვეყნები გახდა ძალიან მოთხოვნადი, თან ძალიან დაბალ ფასებში გამოდიოდა ფრენები, სამწუხაროდ ეხა ვიცახით რომ ეგხანა დამთავრდა და ეს 20 ევროიანი ბილეთები სამწუხაროდ აღარ აქვს ვიზიარს და არაფერს, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში, ну, თურქეთთან, ევროპასთან და ასე შემდეგ ეს მოთხოვნა სულ ნარჩუნდება, ძალიან წამოვიდა. აი ცოტა უცხო და შორ ქვეყნებზე მოთხოვნები. აი მაგალითად ცოტა ხნის წინ მქონდა ტური ეთიოპიაში. ჯერ მეთთანაც, იმის მიუხედავად, რომ თქვა სწავლობთ, ვერ ყვევით, რა არის, რა უნდა შევთავაზოთ პარტნიორებთან ყოველდღიური რაღაც ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია გვაქვს. ნანახი აბსოლუტურად სხვა რეალობის წინაშე ვდგებით ხოლმე. აი რაღაც ფილმში ვიყავით გვეგონა, რაღაც არა ამ ამ საუკუნეში თუ კიდე ესე ცხოვრობს ტომებად ხალხი და ეს რაღაც უნიკალურ ტომებად. აი ესეთ ტურებზე ახლა მოთხოვნა ჩემი კომპანიის შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ძალიან გაზრდილი. კი ბატონო. მიღმა მიმართულების, რასაც ითხოვენ ქართველები და იმ ქვეყნებისაც, სადაც ასე თქვა ტრადიციულად მათ შორის თურქეთში მოგზაურობენ, საჭირო საინტერესო უშუალოდ მოთხოვნილებების სერვისის კუთხით რას ელოდება ქართველი მომხმარებელი და ამ მიმართულებით რამდენად ასე თქვა განვითარდა ქართველი მომხმარებელი, რას ითხოს უკვე ტურისტული კომპანიისა გარდა ლოკაციის შერჩევისა. ქართველი მომხმარებელი თქვა შეიძლება ესეთი ცუდი კუთხით არ ძახი პრეტენზიული მომხმარებელია. ითხოვენ საკმაოდ კარგ სერვისებს. მეგ მეორე საკითხია ყოველთვის დაბალ ფასში და თლად ყოველთვის არ ჭდება დაბალი ფასში და მაღალი სერვისი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი კომპანიის შემთხვევაში მე მყავს თქვა საშუალო და მაღალი ფენის მომხმარებელი ძირთადად და ვიცი ხოლმე რომ ბიუჯეტურად შეიძლება თქვა სხვა რაღაცები, რასაც ძირთადად აღარ თავალობ ამ იმიტომ რომ იცით ნახეთ როგორი რაღაცა ბიუჯეტურად შეუძლიათ თავადაც წავიდნენ, ხო? ჩემი დახმარება ამ შემთხვევაში არ ჭირ, ბინას აიღებ, რაღაცას აიღებ, სადღაც ჩაფრინდები მე ავტობუსით წახვალ და უფრო მარტივად გამოვა ეს ყველაფერი, უფრო დაბალ ფასში თქვა და ახალგაზრდებმა იციან, ხო? ესე ბიუჯეტურად და მე არ ვჭირდები, გააკეთონ თვითონ და მე უკვე ცოტა სერიოზული ტურები რაც არის თქვა, სადაც არის თქვა ტრანსპორტირება, მაღალი კლასის სასტუმროებში განთავსება მაღალი კლასის, იქ რაღაც გიდები სერტიფიცირებული ისეთი რომ მაქსიმალური ინფორმაცია მოგვაწოდონ ამა თუ იმ ქვეყანაზე. ან კიდევ მაქვს როგორი რაღაც ისეთი და ესეც ძალიან პოპულარულია. აქედან მიმყავს საზოგადოებისთვის საყვარელი ადამიანები აი ჩემ ტურებში. ეს ძალიან საინტერესო მიმართულება. ხო, და ეს დავიწყე სადღაც 10 ახალი გახსნილი მქონდა კომპანია 10 წლის წინ. დავიწყეთ ნიკა ზოლუკიძე იყო პირველი ჩემი ასე ვთქვათ პარტნიორი რომ ამ ტურების კუთხით, რომელთანაც მე ამდენ წლიან მეგობრობა მაკავშირებს უკვე და ნიკა დღემდე დაყვება ჩემ ტურებს და აი ეს იმდენად მოსწონს ხალხს, ისეთ ისტორიებს ისმენენ. ისეთ ადგილები მაქვს პლუს დაგეგმილი, რომ შენით გაგიჭირდება, ხო? და აი ამას ითხოვს ჩემ მომხმარებელს, რაღაცა განსხვავებულს, ორიგინალურს, პლუს საინტერესოს და ჩვენ აი ესე ძალიან ამაყად ვამბობ ხოლმე, რომ თავალოფ ამ ყველაფერს ძალიან მაღალი ხარისხით. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ბიუჯეტიც. რამდენად გაიზარდა მომხმარებლის ბიუჯეტი დასვენების მიმართულებით? რამდენად მხარჯულუნარიანი გახდა მომხმარებელი და ზოგავს თუ არა ქართული მომხმარებელი? არ ზოგავს თუ არა ხარჯებს, როცა საქმე მოგზაურობას ეხება? ორივე ვარიანტი არის. არის ისეთი კატეგორია, რომელიც პირობითად აი შედარებით ახალგაზრდები ისევ რომ აგროვებენ ამ თანხას რაღაცა მთელი ისეთ საყვარლები არიან ხოლმე და თავის მოგროვილი თანხით რაღაცა კონკრეტული ბიუჯეტი აქვთ ცოტა შეზღუდული და ну რა თქმა უნდა ვარჩევთ მაგ ბიუჯეტში საუკეთესო ვარიანტს, რაც შეიძლება გამოვიდეს, ხო? არის ეს მეორე კატეგორია, რომელიც ყველა დანარჩენ სხვაში შეიძლება დაზოგოს, მაგრამ მოგზაურობაში არა, იმიტომ რომ
Ավել սամ սարդատի խար սամուկ սավուրոտ խոտ ասելտը ջերտ խել որջեր նուկարգշին պխոյաշի մետ ջերած, մագրամ այնց պիկրոպենրով դա իմ սախուրես իսրոմ, այամ դենի շրոմ իլտու դանազոգ իլտու ասի շեմրեկ ագատեպիս շեմտեկ, ունդա դա իլսոնոն զալիան կարգ բիրով էպշի, դա մխարջոր լունարիանի ուպրո կաղտա, սակմալությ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  Սինսարի ճավշնաբի ուկ է դիրիխնել, թե բերուալ շիտ լալիան ակտի ուրատ միմ դինարեով դա ուկ է, այյ էսըտ լերթերթի կտլևիս լիլելա, այրամուդին մետ լիլիրով է ուբնեմ, ոտիտ վածխատեպ դիտամ սինսար ճավշնաբիս Եխա եկ էլ զալիանք արգադարից, ամսլ էլ զալիամ նիշունոլովանիա, իրոլ հրիկշի մոմխմարեպ լիսրամ, սակ մա ոտ բևրի իզոգ էպա, մինիմում ուսատի պրոտլենտի էտ դաբալի ապասից, ինստարի ճավշնեպի շեմ խոյիս վիդրիա Դա չույն տույսատ, զալիան կոնվորդ ուլիա, դա նղետ գադեղթիս բիրովեպիտ զալիան մարդ իվատ գամոդիս, թե բեր ոս դու դա ճավշնը բիրովիտ ադ ագույստոս սեկտեմեր, նում նուշելու բարակրոմ էլի թե, խոլոտ ոզատ պրոտլեն ձալիան միխարյան մոխմարեպել մարու կայիգո էլ դա լիտանցլամ դա ուպրո մետի սարգեպլով սամ ծինասարի ճավշնեմ։ Սինասար ճավշնեմ ձէ դակորվապիտ, ռոմել մի մարդուլ է բեպսե է ամդրոյիստույս կանսակութրաբոլի մոտ Նույն այդ այդ սապխուլի մայն լուկ ավշիրտ է բարը։ Հեզորդ ուլդասվեն է բաստա։ Հղվաստա, այդ մարդլա ռիլակս տասվեն է բաս, թուրկետի լիտերովս խովլտույս, սոտախնիսինա սաղղնիշներույս ձալիան կոնվորդ ուղղտիս, իկ ատգիլ զիարի իմ իշտլ լբլոբարը իմ կուլդուրասասկա է եկսկուրսի է բիլայի խոտա ակտի ուրադածի խոտ, թու ես մոգին դեպա, թու առադա իմ արդլը իսլոն էվ կեմրի էլատ, այսը դրաղ Ամիս գարդա արի Սաբերլնետի սղույս բիրակ ուրորդ էպլ է ձալիան ակտի ուրի մոտխովնա Սամսուխարով արոմ ադրը Սաբերլնետի սիղով իրդապիրի պրենեմ բիտամ պանդեմի իսմերի աղարարի ես, մագրամ մային Սապրինոս Արիս մոտխովնա Եվրոպիս սխույս բիրակ ուրորդ էպլած, մագայլտատ կոստապրավազ է աջավշնեմի, Սալիան Միխարի այսը թկյղնեմիրը գործարի Մալտա, խորվատի Ստուբրովնիկի, այամ կյղնեմիս լիդանցլամդ է իսր� Սայքս կուրսիոտ ուրեպի նիշնավսլ, ունդա այարով բևրի, աթի, թորմետի կիլոմետրի շեիլ է պատղիս կանվոլովայշի դա, ամսից խեշի, սակմոտ արե կոնվորդ ուլի է, խալխի ատարով ամդենի խանի։ Կավեղ մողխմարաբ Եպատանով, պասեպսեց մինտակ կիտխոտ, ռոգորիա պասեպի, կասուծոտան շետարեպիտ թուարիս, Սարդաշորսոտ ծոգադատ մոգզավորոպազ է դածուրեպիս տենդենցիա։ Կասուրեպիս տենդենցիա, սամտուխարոտ ռոմդայից, այպ անդեմի վերդավապրալեպտրով մարդո ավիաբիլետ եմի անսաստումրով էպի կատլիր դա խվելը կոմպոնենտի կատլիր է բուլի է, չույնք է գանաշից դա սասխոր կարետած, սրաղսներա դիսեյարի ես տենդենցի էպի կատլիր է բիսկան խոյլ ապրիս։ Սաղը
ეხა ესეთი რყევები არ არის დიდად გაძლიერების. თუმცა წინასწარი ჯანშნები ვინც ვერ მოასწრო და არ გათვალა რომ წინასწარი დაიჯავშნა, ახლა თუ არის მოსალოდნელი რომ გაუძვირდება კონკრეტული ტურის ღირებულება. ეგ მოსალოდნელია რომ ყოველ წუთს შეიძლება შეიცვალოს ტურის ფასი და აი ხა კიდევ თქვენი ეთერით რომ გაიგოს მომხმარებელმა, ამას ჩვენ არ ვადგენთ, ეს ჩვენზე აბსოლუტურად არ არის დამოკიდებული, ამიტომ არ ვიცით. დღეს შეიძლება ხოლმე შეიძლება ერთი კვირის მერე თუ ერთი თვის მერე, ეს დამოკიდებული არის იმაზე, რომ როგორი ამა თუ იმ რეისზე დატვირთვა, როგორი ამა თუ იმ სასტუმროში დატვირთვა, რაც მეტია მოთხოვნა და დატვირთვა, მით იწევს ეს ფასები და ამიტომაა საჭირო წინასწარ ამ ყველაფრის გაკეთება, რომ მაქსიმალურად მისაღებ ფასებში მოხდეს ტურის დაგეგმვა. კი ბატონო, საუბრის ბოლოს გეგმებზეც მინდა გითხოთ. უპირველესად მოკლედ მიმოვიხილოთ რა გესახებათ მთავარ მიღწევებად 11 წლის განმავლობაში და კონკურენტულ უპირატესობად კომპანიის და ის მომხმარებლები, ერთგული მომხმარებლები, რომელიც უკვე 11 წლის განმავლობაში შემოიკრიბა კომპანიამ და ასევე გეგმები, რა არის უკვე სამომავლო გეგმები ამ 11 წლის თავზე. ჩემი მთავარი მიღწევა არის ალბათ აიძულა და ეს ნდობა და სიყვარული ადამიანების, რაც ძალიან ბევრი გვაქვს დაგროვებული, აი ეს ჩვენი ერთგული და ლოიალური მგზავრები, რომლებიც ხედავენ ჩვენს აი ამ ან ნახეთ, საქმე უნდა გიყვარდეს, მით უმეტეს ჯერ ყველა საქმე უნდა გიყვარდეს, რასაც აკეთებ ადამიანი და ეს იმდენად რთული საქმეა, ეს შორდან კი ჩანს ლამაზად, რომ დავმოგზაურობთ, დავდივართ, მაგრამ ძალიან დიდ რომასთან არის დაკავშირებული. ჩვენთვის არ არსებობს შაბათი კვირა, ჩვენთვის არ არსებობს სამუშაო საათები, შეიძლება 4 საათზე მგზავრმა ისეთი კითხვით დაგირეკოს, რომ საათს არის. პლუს ამას ბევრი ფორს მაჟორი, იქ ფრენა გადაიდო რაღაცა. გამოდის როგორ იცით, რომ მგზავრი ამას აეროპორტშივე კი არ არკვევს სადღაც ფრენა. ეგრევე გირეკავს შენ, თითქოს შენ გადადე ფრენა, ნუ იმდენად არიან მონდობილები, რომ გინდა არ გინდა იმ შუაღამეს ხო შენი იმედი აქვს მგზავრს, რომ შენ უნდა გაურკვიო რატო არის ფრენა გადადებული და იმან არ უნდა გაარკვიოს პირობითად აეროპორტში და ანუ ძალიან დიდი შრომ ან და ეს თუ არ გიყვარს ეს შენი საქმე, აი ფიზიკურად ვერ იქნები ამდენი წელი ბაზარზე და აი ჩვენი მგზავრები ზუსტად ამას ხედავენ, რომ არასდროს დღე ღამე თუ რა ვიცი ნებისმიერ მონაკვეთში ჩვენ მზად ვართ, რომ დავარიგოთ, დავეხმაროთ, ну ამ ტურების დაგეგმვის მიღმა ვიძახი ვთქვათ ხო და ეს იმდანად მოწონთ, აი ეს სახში გრძნობენ თავს, აი ჩვენთან ისეთი ურთიერთობები გვქონდა. ეს არის ალბათ ჩემი მთავარი მიღწევა, რომ მოვიპოვეთ აი ეს უამრავი სიყვარული, რაც გაგვაჩნია. რა შეიძლება გეგმებს და მიზნებს? ზოგადად ამ პერიოდის განმავლობაში რა თქმა უნდა ბევრი რამე ისეთი გაგვიკეთებია, რაც არ არის ბაზარზე. პირობითად პირველებმა გამოგუშვით სასაჯუქრე, ვაუჩერები, ესეც შეიძლება პატარა მიღწევად ჩაითვალოს, რაღაც დაგროვებითი ბარათი გვაქვს პირველი გამოშვებული. ოღონ მე მგონი ეს სასაჯუქრე ვაუჩერები კი არის უკვე ბაზარზე სხვა კომპანიებმა შესთავაზეს, მაგრამ აი ეს დაგროვებითი მგონია, რომ მარტო ჩვენ გვაქვს ყოველთვის არ გამიგი არსეთი კომპანიისგან. პლუს ამას ვცდილობთ, რომ ისეთი ტურები შევთავაზოთ, რაც სტანდარტული არ არის და რაღაცა მორგებული. კი ბატონო. და გეგმებს რაც შეეხება კონკრეტულად, აი ხა ცოტა ხნის წინ გავაკეთეთ ბიზნეს ტური, ესე დავარქვით, ბიზნეს გადაცემა მონეტიზაციასთან ერთად, მანდაც მაქვს ჩემი რუბრიკა და რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ეს დაიგეგმა გოუტურის და მონეტიზაციის ერთობლივი პროექტი და ძალიან კარგად ჩაიარა ამ ტურმა ნეაპოლში ჰქონდა და ვაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას. კი ბატონო, მადლობა ძალიან დიდი სტუმრობისთვის, წარმატებას გისურვებთ და აუცილებლად მოვიკითხოთ ხოლმე სიახლეებს გოუტურთან დაკავშირებით. თქვენ დიდი მადლობა. მადლობა კიდევ ერთხელ. ნინო ციკლაური გოუტურის დამფუძნებელი გვსტუმრობდა გადაცემაში, ასეთ იყო 18 აპრილის ქალების ნარატივი, მე ხვალამდე გემშვიდობებით, BMG TV-ს ეთერს რამდენიმე წუთში საქმის კურსი შემოვერთდება.